ახალიტ ფილისი პროექტი, რომელიც აღმაშენებლის გამზირის მთლიანად აღდგენას, მათ შორის ეზოების რეაბილიტაციას და კომუნიკაციების სრულ განახლებას ითვალისწინებს. როგორ და რა სქემით მოხდება აღმაშენებლის გამზირის განახლება, ამას ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობთ. პროექტის ხელმძღვანელი არქიტექტორი გია აბულაძე და თბილისის განვითარების ფონდის დირექტორი გიორგი ბაიდარაშვილი არიან ჩვენთან ბიზნეს კონტაქტზე. მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო გია, თქვენგან დავიწყოთ, აგვიხსენით დეტალურად რა იგეგმება. Kismet. როგორც უკვე ბზანეთ, მასშტაბური პროექტი იგეგმება. Უბრალოდ მე ვერ გავიგე რა ახსნა პირველი ეტაპი თუ საერთოდ პროექტი. ჯამში პროექტი როგორია, რის გაკეთებას აპირებთ, თუ კი ეტაპებად იყოფა, როგორი იქნება ეს ეტაპები? პროექტი მართლაც რომ მასშტაბურია და ვრცელდება, ახლა რომ წარმოიდგინოთ გეოგრაფიულად, კარგარეთელის ქუჩიდან ბარათაშვილის ქუჩამდე. Да, მოიცავს ძალიან ბევრ უბანს თბილისის, როგორც აღმაშენებლის მხარეს, ესე იგი მარცხენა სანაპიროზე, ისევე მარჯვენა სანაპიროზე. დიახ. პირველი რიგი აქედან არის 45 სახლი, რომელიც არის აღმაშენებელზე და ამ 45 სახლის რეაბილიტაცია, შესაბამისი საინჟინრო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია იგეგმება და ამავე დროს დაახლოებით 300 მეტრის სიგრძის საფეხმავლო გზა ქუჩა არის დაგეგმილი აღმაშენებელზე ვარონცოვის მოედრიდან ყოფილი ფოსტის შენობამდე. დიახ, ეტაპები ახსენეთ, რამდენ ეტაპად ჩატარდება ეს სამუშაო? სამი ეტაპი იქნება. პირველი ეტაპი უკვე მოგახსენეთ, ეს არის აი ამ 45 სახლის რეაბილიტაცია, გარდა მაგისა არის შალი ხიდის ტერიტორიის, მიმდებარე ტერიტორიის რეაბილიტაცია და შემდეგ ეტაპზე დაიწყება აღმაშენებლის მიმდებარე ბაღების, ყოფილი გერმანული ბაღების რეაბილიტაცია და რეკონსტრუქცია, რომელიც ძალიან საინტერესო თემაა და ალბათ საკმაოდ გრძელვადიანიც, მაგრამ ძალიან მასშტაბური. და შემდეგ მთლიანად აღმაშენებლის მიმდებარე, აი საბჭოს ქუჩამდე მთელი ამ ქუჩების მასზე არსებული უნიკალური ძეგლების რეაბილიტაცია მოხდება. მესმის, გრძელვადიანიო, ახსენეთ და თითოეული ეტაპები დაახლოებით, აი რა პერიოდში თვლით, რომ აი როდის დაიწყება სამუშაოები უკვე და დაახლოებით რა დრო დასჭირდება თითოეულ ეტაპს? სამუშაოები დაწყებულია, პირველ ეტაპს დაჭირდება დაახლოებით 1 წელიწადი, უფრო სწორედ უფრო ნაკლები, იმიტომ რომ წლის ბოლოს პრაქტიკულად ეს დამთავრებული იქნება პირველი ეტაპი. რა შეეხება მეორე მესამე ეტაპს, ახლა ძალიან ძნელია ამის განსაზღვრა, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი სამუშაოა. ამ წუთას არსებობს სამოქმედო გეგმა, მაგრამ არ არსებობს ჯერ კონკრეტული და დაზუსტებული პროექტები, მუშა პროექტები, რომელიც მოგცემდა იმის საშუალებას, რომ ეს ყველაფერი დროში და თანხაში გაგვეწერა. კი ბატონო, დიდი მადლობა. ბატონ გიორგისთან გადავალ შემდეგი კითხვით. ბატონო გიორგი, ჯამში თუ შეგვიძლია ვისაუბროთ, რა არის ამ პროექტის ღირებულება და როგორ დაფინანსდება ეს ეტაპები? მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ. საზოგადოების ინფორმირება ამ პროექტზე საკმაოდ მნიშვნელოვანია. პირველი ეტაპის ღირებულებაზე შემიძლია დაზუსტებით გესაუბროთ. ეს არის 21 მილიონის ფარგლებში, შეიძლება ოდნავ თანხები დაემატოს. რადგან პირველი ეტაპის ფარგლებში თვითონ შენობების რეაბილიტაციის პროექტები დაზუსტებულია და კიდევ მიმდინარეობს საკომუნიკაციო ნაწილის, ანუ საინჟინრო ნაწილის, ასე ვთქვათ, პროექტის დაზუსტება. ანუ თანხები ოდნავ შეიძლება შეიცვალოს, თუმცა ამ წელს სამ თანხაზე შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. რაც შეეხება თვითონ ახალი თბილისის ფარგლებში, ანუ რამოდენიმე ფაზის ფარგლებში თანხებს, ამის შესახებ დაზუსტებით ამ წლის განმავლობაში გაირკვევა, როდესაც დაიგმება შემდეგი წლის ფიზიკური სამუშაოები, ანუ როდესაც დაპროექტდება ისინი. სხვა შემთხვევაში ალბათ არასწორი იქნება, არამართებული იქნება ეხა განსაზღვროთ ამ პროექტის ჯამური ღირებულება, რადგან საკმაოდ ისეთი კრიტერიები არის. კი ბატონო, დაფინანსების სქემაზეც რომ გითხრათ, საიდან დაფინანსდება? თბილისის განვითარების ფონდი ძირითადად ფინანსდება მერიის საბიუჯეტო სახსრებიდან. ჩვენი ბიუჯეტი წელს 42 მილიონი და აქედან 9 მილიონი ამ პროექტს მართავდება.
გასაგებია. Და ვადებზეც თუ შეგვიძლია ვთქვათ, ანუ მიმდინარეობს მუშაობა, თუმცა ვადები ჯერ არ არის ცნობილი, როდის გვეცოდინება ამ ვადების შესახებ? ვადები ცნობილი არის პირველი ეტაპისთვის. პირველი ეტაპის ვადები არის წლის ბოლომდე. რაფარგლებს ბატონმა გიამ როგორც ბძანა აღმოჩენილის გამზირის სრული რეაბილიტაცია და მშალი ხიდის ტერიტორიის კეთილმოწყობა დასრულდება. რა შეეხება შემდეგი ფაზების ვადებს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ შემდეგი ორი წელი პროექტის ეს ვთქვათ ვადებში ჯდება. ანუ ყოველი ფაზა იქნება ერთწლიანი, წელიწად ნახევრიანი. კარგით, და რატომ აირჩა აღმაშენებელი და ასევე საინტერესოა რატომ შეირჩა ამ პროექტში ესე ვთქვათ არსიც, რომელიც განახორციელებს ამ სამუშაოებს? ანუ ეს შერჩევის კრიტერიუმები რა იყო თვითონ ამ პროექტთან დაკავშირებით? აღმაშენებლის მოედანი, აღმაშენებლის გამზირი იმიტომ შეირჩა, რომ ლოკაციას რო დააკვირდეთ, რუკაზე რომ ნახოთ, საერთოდ ეს პროექტი ძალიან ცოტა საშუალება მაქვს ასე ვთქვათ, რომ მოგიყვეთ, ძალიან დიდი ხნის სასაუბრო ასახსნელია. თვითონ ეს პროექტი გულისხმობს თბილისში დიდი ტურისტული მასშტაბის განვითარებას, რომელიც ასე ვთქვათ ტურისტული ნაკადების მომსახურებისთვის იქნება. ქალაქს რომ დააკვირდეთ, ნახოთ, რომ ის არის ასე ვთქვათ რეაბილიტირებული, სარეაბილიტაციო ასე ვთქვათ არეალების ერთობლიობა. ანუ ნაწილი არის რეაბილიტირებული, ვთქვათ აღმაშენებლის პირველი ნახევარი, პუშკინის ქუჩა, თავისუფლების მოედანი და მიმდებარე ტერიტორია, კალა და ასე შემდეგ. და ნაწილი მათ შორის, ანუ ასე ვთქვათ ნაკადები ერთმანეთს არებს, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ნაკადები გადაებას. და ყველაზე ახლოს ამ ასე ვთქვათ კონცეფციასთან და ამ პრინციპთან ახლოს იყო აღმაშენებლის ასე ვთქვათ დასრულება, რადგან იგი უკვე რეაბილიტირებულ საბადის და აღმაშენებლის პირველ ნაწილს უკავშირებს ასე ვთქვათ ორბელიანის მოედნის გავლით, ასე ვთქვათ პუშკინის ქუჩას და რუსთავის, რომელიც ან სტრატეგიულად მნიშვნელოვანია უფრო დიდი მარშრუტის განვითარებისთვის. და კიდევ ერთი შეხება შემსრულებას პასუხს გავცემ თუ? დიახ, კი ბატონო. პროექტი დააპროექტა, ასე ვთქვათ, სტუდია 21-მა და გეოგრაფიკმა, ანუ მათი შერჩევა მოხდა კონკურსის საშუალებით. პროექტს საფუძვლად უძევს საკმაოდ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი სიღრმისეული კვლევა განვითარების კონცეფციის სახით, რომელიც აზუსტებს ყველა ამ პრიორიტეტს, იძლევა არგუმენტაციას და გვაძლევს ასე ვთქვათ მიმართულებას და კონკრეტულად როგორ გადაგვიდეს. რა შეიძლება იყოს ყველაზე დიდი გამოწვევა ამ პროექტის განვითარების პროცესში? აი მაგალითად იგივე პარკირების თემას როგორ მოაგვარებთ? ანუ აი სად უნდა წავიდეს ეს მანქანა? ჩვენ არ მოგვეცა საშუალება რომ პროექტს დეტალურად გვესაუბრა, თუმცა პროექტში არის პარკინგის მოწესრიგების სქემა დეტალური, მთლიანად ამ არეალზე, რაც ბატონმა გიამ ბრწანა და კიდე უფრო ვრცელ არეალზე სამწუხაროდ არ არის საშუალება რომ ნახოთ, რაზეა საუბარი. პარკინგები შესაძლებელია მოეწყოს ყველა პოტენციურად საინტერესო მიწაზე, რომელიც იქ იქნება მოძიებული, რომელიც არის მუნიციპალურ და კერძო საკუთრებაში. პარკინგების, ასე ვთქვათ, სივრცეები ყველა არის მოგებიანი და ჩვენ მომავალში, ასე ვთქვათ, მუნიციპალურ თუ ასე ვთქვათ, კერძო მისაკუთრეებთან გვექნება ამაზე ძალიან დეტალური მოლაპარაკება. ეს არ არის პროექტის პირველი ფაზის, ასე ვთქვათ, ნაწილი, შემდეგი ფაზების ნაწილია, როდესაც იქ უკვე საფეხმავლო ზონა განვითარდება და იმასაც დაჭირდება, ასე ვთქვათ, პარკინგებით უზრუნველყოფა. ძალიან დიდი მადლობა ბატონობა გია აბულაძე და გიორგი ბაიდარაშვილი იყვნენ ბიზნეს კონტაქტზე. ახალ თბილისს დაველოდოთ ყველა ერთად, ოთხშაბათ შევხვდებით. ეს იყო ბიზნეს კონტაქტი, მე ელენე განჭილაშვილი ვარ, მაგონდეს.